მოგესალმებით ყველას. მოდით ნახოთ როგორ ენერგიებში ხართ. გოგონებო, მოგიკითხავთ ყველას დიდი სიყვარულით. არაფერი არ ჩავიფიქროთ, ნახოთ თქვენი ენერგიები. რატომ ჩიხი? არა და აი ასე უნდა იყოთ, აი 9 პენტაკლში 50-50-ზე აქ ჩანს რომ ბევრისთვის პერიოდი არის სადაც მალავთ საკუთარ ტკივილს, არ გიყვართ წუწუნი, არ ითხოვთ თანაგრძნობას, თანადგომას, ფიქრობთ რომ ძლიერი ხართ, რეალურად დარჩენილი ხართ თითქოს მარტო საკუთარ ემოციებთან ერთად. მეორე ვარიანტი ქალების უძლიერესები ხართ გოგონებო, სამყარო გებძვის, მაგრამ ვერაფრით ვერ მოგერია ვეღარავინ, იმიტომ რომ თქვენ ხართ 9 პენტაკლიანი ქალბატონები. თქვენ ახალ გზაზე ხართ, თქვენ ხართ ახალ ენერგიებში და გაქვთ განახლება, მეგობრებო. აქ ორი ვარიანტი 50-50-ზე, ვინაიდან ბევრი ვართ, ხო? თქვენი ენერგიები, მეგობრებო. ხო, მამაკაცებსაც შეუძლია ნახონ, რა თქმა უნდა და მიხვდებიან. რას გვეუბნება დღეს სამყარო? არჩევნის წინაშე ხართ? არჩევნის წინაშე შეიძლება იყოს იმიტომ, რომ დარჩეთ ამ ენერგიებში თუ მაგალითად გადაინაცვლოთ აი ამ 9 პენტაკლში, ასე შეიძლება იყოს 9 პენტაკლიანი ქალი ძალიან ბედნიერი ქალია, ყველამ ვიცით. თქვენ აქ მიხვდებით, რომ დროა გაუშვათ საერთოდ წარსული, საკუთარ თავს მისცეთ ახალი შანსები და არაერთი და გაქვთ რაღაცა გარდატეხა. მარტივი არ იქნება ეს გარდატეხა, იცოდეთ, მაგრამ აუცილებელია. თქვენს წინ არის ახალი ეტაპი, უფრო მშვიდი, უფრო ბედნიერი, უფრო ფრთხილი იქნებით ამ ახალ ეტაპებზე და უფრო რეალური ეტაპია. აი თითქოს გამოდიხართ, განდეგილიდან გამოდიხარ, ილუზიებიდან ნელ-ნელა დაიწყებთ საკუთარი თავის დაბრუნებას ვიტყოდი. ემოციებში, ურთიერთობებში, სიყვარულში, ოჯახში, შვილებთანაც კი, ვისაც პრობლემები გაქვთ, იბრუნებთ საკუთარ ძალას, საკუთარ თავს, საკუთარ პოზიციას, საკუთარ პატივისცემას. ტკივილი არ გაქრება ერთ დღეში, ვისაც გქონდათ, მაგრამ აღარ იქნება თქვენთვის ეს ტკივილი მთავარი, ვინც ტკივილშია მიხვდება, მეგობრებო, ალბათ როგორ არ დამიხვდეთ, ტკივილი არ გაქრება, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ტკივილთან ბრძოლას იწყებ და ეს ტკივილი მთავარი აღარ არის შენთვის, უკვე მთავარია რომ იყო ძლიერი და ბედნიერი და ფინანსურად სტაბილური. რომ იყო ახალ გზაზე, მთავარი ეს არის და იყო ბედნიერი საკუთარი ცხოვრებით. ალბათ 80%-ს გაშლა მოეწონება. იცით რა, თქვენ მოგბეზრდათ ეს დრამატიზმი მოგბეზრდათ, თქვენ მოგბეზრდათ ერთი და იგივე. დღეს ასეთ ენერგიებში ხართ. დღეს მოვიდა ასეთი ხალხი. ძალიან გადაღლილი ხართ. გარედან შეიძლება ჩანდეთ კარგ ენერგიებში, მაგრამ შინაგანად ხართ ცარიელი. ენერგეტიკა თქვენი უნდა დაბალანსირდეს. ვერავინ ვერ დაგაბალანსირებს შენს გარდა. ვინც გატყუებდა ადვილად ვეღარ გატყუებს მიჩვენებს. თქვათ ვიღაცას სადღაც ვიღაცა ატყუებდა. შინაგანად დაგჩათ რაღაცა სიცარიელი. ადვილად არავისი აღარ გჯერათ, ადვილად არავის აღარ ენდობით. ელოდებოდით რაღაცა სასწაულს, აღარ ელოდებით.
განდეგილში ხართ ხვდებით. სადღაც განდეგილი გჭირდებოდათ და იცით რატომ? ცხოვრებაზე წენა გაქვთ გულში და საკუთარ თავში ხართ ჩაკეტილი და ეს უნდა მორჩეს და დაეწყოთ თავიდან და დადგეთ ახალ გზაზე. თქვენ წარსულში სხვანაირი ყავით აბსოლუტურად, თქვენ იზრდებოდით ბედნიერ ოჯახში, ვინც არ იზრდებოდა ბედნიერ ოჯახში, იყო თვით ბედნიერება ხვდებით, ბედნიერი იყავით შინაგანად. და ამ ეს ბედნიერება ვიღაცამ წაგართვათ. მაგრამ იცით რა ვერ წაგართვეს? შინაგანი ღირსება ვერ წაგართვეს, შინაგანი ღირსება ძალიან ძლიერები ხართ. და შინაგანი სიმტკიცე ვერავინ ვერ წაგართვათ. რაც არ უნდა გაგევლოთ, რაც არ გაიარეთ, მაინც შინაგანი სიმტკიცე ვერ წაგართვა ამ არ ვიცი, ბედმა, სიტუაციამ, ადამიანმა, რაც არ უნდა ყოფილიყო, მაინც ვერ წაგართვეს. უნდა მიხვდეთ იმას, რომ ეს ტკივილი თქვენს გამო არ იყო ხვდებით. შეიძლება გეწერათ ასე ბედში. არ ვიცი მე ეხება მაგალითად შეიძლება სიყვარულს, შეიძლება სამსახურს, შეიძლება ბედს, შეიძლება ვიღაცის აგრესიას მაგალითად, მაგრამ ეს ტკივილი თქვენ არ გეკუთვნოდათ. როცა თავს განთავისუფლებთ, პასუხისგებლობას მოუხსნით საკუთარ თავს, თქვენ სხვის შეცდომებს დაინახავთ და შინაგან შვებას იგრძნობთ. სხვისი შეცდომების გამო ხართ ასე. ძალიან ცუდ რაღაცას ვიტყვი ახლა. შესაძლოა მშობლებისაც კი. გამგები გაიგებს. ამ ეტაპზე ძვირფასებო თქვენ იწყებთ საკუთარ თავზე ზრუნვას, ორივე ძალიან კარგი არკანი. პირველი ნაბიჯები გაქვთ უკვე საკუთარ თავზე ზრუნვას დაიწყებთ, ვინც ჯერ წევხართ და ცუდად ხართ და ასე შემდეგ ნერვოზები გაქვთ თუ ფსიქოზები გაქვთ, თუ მოკლედ ერთი სიტყვა ჯერ წარსულში ხართ, შესაძლოა მაინც საკუთარ თავზე იწყებთ ზრუნვას. პირველი ნაბიჯი უკვე დაწყებულია ეს ყველაფერი. თქვენს წარსულზე დახუჭავთ თვალს და თქვენს წარსულს, თქვენს მომავალზე გავლენა ვეღარ ექნება. იმიტომ რომ ამ ეტაპზე თქვენ იწყებთ საკუთარი თავის რეალიზებას. და თქვენს წარსულს, თქვენს მომავალზე გავლენა ვეღარ ექნება ვერანაირად. და იცით რას ხედავ ახლა? თქვენ იწყებთ ახალ ცხოვრებას არა ტკივილიდან, არამედ გამოცდილებიდან, გამომდინარე, გამოცდილებიდან. უფრო სტაბილურ ეტაპზე გადახვათ. გადავა ის, ვინც მიიღებს გაშლას. ყველაფერი რაც გადაიტანეთ, ეს იყო გზა საკუთარი თავისკენ. წარმატებები ჩვენ. ნახვამდის.